მოგესალმებით შემოკარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასე თემაზე. რატომ იქცევა ასე ჩაფიქრებული პიროვნება? რა ახდენს მასზე ზემოქმედებას, ან ვინ ახდენს მასზე ზემოქმედებას? მისი ფიქრები თქვენს მიმართ როგორია? მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში რა არის? რა ინტერესია ეს? ვნახოთ. უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო. აი, ჩემი საყვარელი დასთა, აი ესეთი ულამაზესი. უბრძენესი და ძალიან შინაარსიანი და ძალიან ორიგინალური დასთა, ჩემი საყვარელი დასთა ოშო ძენ ტარო. დღეს სწორედ აი ამ შეკითხვებზე პასუხს გაგცემს ოშო ძენ ტარო. ტრადიციულად გაშლა ეხება ურთიერთობას. რატომ იქცევა ასე? რა ახდენს მასზე ზემოქმედებას, ან ვინ ახდენს მასზე ზემოქმედებას? მისი ფიქრები თქვენს მიმართ და ზოგადად მისი ინტერესი აი ამ ურთიერთობაში თქვენთან, თქვენთან ურთიერთობაში რა ინტერესი აქვს? აბა ვნახოთ. მოდით პირველი შეკითხვა დავუსვათ ასეთი. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? და შემდეგ დავუსვათ აი ეს შეკითხვები, რაც ვიდეოს დასაწყისში გითხარით. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს არის პირველი ვარიანტი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. არა მოირჩიოთ წინასწარ რომელიმე ვარიანტი, იმიტომ რომ შეიძლება არასასურველი ინფორმაცია შეგხვდეთ და ეს ნიშნავს იმას, რომ დაიწყებს ტარო დაპროგრამებას, თქვენი ცხოვრების დაპროგრამებას. ამიტომ ჯობია, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იყოს თქვენი. ესე იგი, რაც შეეხება ამ პირველ ვარიანტს. პირველი ვარიანტი ასეთია. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობას ხედავს, ჩემო კარგო, ასეთნაირად. არის სურვილი თითქოს. არის სურვილი ერთად ყოფნის, ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ ხელს უშლის კარმული რაღაც სიმძიმეები, კარმა უშლის ხელს რომელიღაცის მხრიდან, რომელიღაცის მხრიდან. ეს არის დამანგრეველი კარმა, რომელმაც შეიძლება გაანადგუროს ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რომელი ეხლა ამასთან დაკავშირებით მე მომიწევს გადახვევა აი ამ შეკითხვებიდან და აუცილებლად უნდა დავუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენი პირადად, თქვენი კარმა მაინტერესებს, როგორ ხედავს ტაროს კარტი ოშო ძენ ტარო თქვენს კარმას როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. თქვენი ქვეცნობიერი არის ძალიან დაბინძურებული, აზრები, მენტალური სფერო არის ძალიან გასასუფთავებელი, სულიერი განვითარება არც ისე მაღალია, უფრო დაბალი. კი ბატონო, თქვენი ლტოლვა, მაგრამ ფიზიკური სიამოვნებისგან ლტოლვა უფრო აქტიურია, ვიდრე თქვენი ლტოლვა სულიერი განვითარებისგან.
თქვენი ქვეცნობიერი არის დაბინძურებული, თქვენი ფსიქოსომატური მდგომარეობა არის მოსაწესრიგებელი და ამიტომ აუცილებლად უნდა იმუშაოთ თქვენს თავზე, თქვენს სულიერებაზე, ჩემო კარგო, თქვენს სულიერებაზე უნდა იმუშაოთ. აბა ახლა ვნახოთ, ესე იგი, როგორც ჩანს, აქ თქვენშიც არის პრობლემა. ახლა ვნახოთ, აბა მასში თუ არის პრობლემა. კარმული, ეგრეთ წოდებული ვალები. აბა ვნახოთ, რამდენად არის მასში ეს პრობლემა, კარმული დაბინძურება. ნახოთ, მაში არ არის. მაში არ არის პრობლემა. არა. ეს არის შეიძლება ითქვას ძალიან სუფთა ადამიანი, ძალიან სუფთა, თქვენგან განსხვავებით არ გეწყინოთ. თქვენგან განსხვავებით არის ძალიან სუფთა ადამიანი, ძალიან მიამიტი, როიტყვიან აი ამ ცხოვრებაში, ხო? ამ ცხოვრებაში აი რაღაცა დიდი ბავშვივით არის. ეთამაშება თავის გზნობებს, ეთამაშება საერთოდ აი რაღაცა მოვლენებს, იცით, წინ არ იყურება და დგავს ისე ნაბიჯებს. როიტყვიან, აი ცხოვრებას ღებულობს ისე, რასაც თავასობს. ბედის წერა. კარგით, ესე იგი, გავიგეთ თქვენი აი ეს კარმა და მისი. შემდეგ გავაგრძელოთ. შემდეგი შეკითხვა ჩვენ გვაქვს ასეთი. რატომ იქცევა ასე? აბა ვნახოთ. რატომ იქცევა ასე? ჯერ შევეკითხოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ გავიგოთ. რას გრძნობს თქვენს მიმართ ეს ადამიანი? მისი გრძნობები არის ძალიან ღრმა, ძალიან აი როიტყვიან გამჯდარი ამ პიროვნებაში, ძალიან აი როიტყვიან აღმაფრენას განიცდის, ძალიან ბედნიერია თქვენთან ურთიერთობაში. შეიძლება ითქვას, რომ აი დაფრინავს ბედნიერებით, ძალიან კარგად გრძნობს თქვენთან თავს, ძალიან. აბა ვნახოთ ახლა, აქ არის ესეთი შეკითხვა: რატომ იქცევა ასე? აბა ვნახოთ, რა ახდენს მასზე ზეგავლენას? რატომ იქცევა ასე? რატომ იქცევა ასე? სხვათაშორის რაღაც მწუხარება ამოვიდა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაღაცა ღრმა მწუხარება, ღრმა ფიქრები, რაღაცა სიტუაციიდან გამოსვლა, აი იცით როგორი ფიქრები აქვს, აი როიტყვიან, აი თქვენთან ურთიერთობა ახალისებს და აბედნიერებს, თორე ისე ამ ურთიერთობის გარეშე ძალიან დეპრესიული ადამიანი იქნებოდა, ძალიან. არის შესანიშნავი ადამიანი, სამყაროსთან დაახლოვებული ადამიანი, როიტყვიან, უყვარს სიცოცხლე, უყვარს სამყარო, უყვარს სიყვარული, უყვარხართ თქვენ. და ისევ გამოვიდა მისი რაღაცა ქვეცნობიერი, რაღაცა არასვენებს, რაღაცა ქვეცნობიერი. აბა ვნახოთ, ვინ უნდა იყოს ეს, რა ახდენს მასზე ზემოქმედებას? აბა ვნახოთ. რა ახდენს მასზე ზემოქმედებას? ცით რაღაცა თითქოს რაღაც მიმართულებით არასრულყოფილებას გრძნობს ეს პიროვნება. მე მგონი უფრო ფინანსური პრობლემა უნდა იყოს აქ. შედარებებს ახდენს სხვა მამაკაცებთან, სხვა დასაქმებულ მამაკაცებთან,
და იცით, აი ეს აკლია, ეს პრობლემა აქვს, მე ვფიქრობ მას, ეს პრობლემა აქვს. ეს პიროვნება, ამ პიროვნებამ უნდა განიცადოს აუცილებლად განვითარება. ეს უნდა გამოვიდეს აი ამ სტაგნაციიდან, აი ამ უმოქმედობიდან, როცა ადამიანი მარტო ფიქრობს და როცა ადამიანი ნაკლებად აქტიურობს. უნდა გამოვიდეს ამ სტაგნაციიდან და უნდა დაიწყოს უფრო მეტი აქტიურობა დასახული მიზნისკენ და არ უნდა ეს შედარებები, რომ აი ის ასე არის და მე ასე ვარ, ის ასე არის და მე ასე ვარ. ყველამ უნდა ვიაროთ ჩვენი გზით. იმას თავისი გზა აქვს, ჩვენი გზა გვაქვს. ცხოვრებაში არც ერთი ადამიანი არ არსებობს ისეთი, რომ რაღაცა ნიჭი არ ქონდეს ჩადებული, რაღაცა მიდრეკილება არ ქონდეს ჩადებული. ამ ადამიანსაც აუცილებლად ექნება რაღაცა მიდრეკილება, რაღაცა ნიჭი, რაღაცა სწრაფვა, რაღაცა საქმისკენ ინტერესი და აუცილებლად დაფიქრდეს ამაზე და მთელი ენერგია, მიმართოს იმ საქმისკენ და აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. ხო, მისი ფიქრები თქვენს მიმართ ეს უკვე შევეკითხეთ და მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში ეს შეკითხვა ჩვენ არ დაგვისვავს პირველ ვარიანტში. მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ, მისი ინტერესი რა უნდა იყოს ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ. მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში ჩემოკარგო, იცით რა არის? აი ეს ადამიანი მთელ თავის ყურადღებას და თავის მონდომებას და თავის სურვილებს დებს სექსუალურ აი სიამოვნებაში. მაგრამ თქვენ ნამდვილად უყარხართ ამ პიროვნებას, მისი გრძნობები აქ ჩანს და ის იმდენად დიდ ყურადღებას უთმობს აი ამ სფეროს, ამ სიყვარულის სფეროს, სიყვარულობის სფეროს, რომ აი ეს ენერგია, რაც უნდა გადანაწილდეს სხვა ენერგეტიკულ არხებზე, რომლებიც სხვადასხვა საკითხებზე არიან პასუხისმგებელნი, აკლდებათ იმ ენერგეტიკულ არხებს. ოღონდ ზოგი არხი არის მატერიალური შემოსავლების არხი, ზოგი არის მაგალითად თვითკონტროლისა და თვითდისციპლინის არხი და ასე შემდეგ. და აი ეს ამ ადამიანს აქვს, როი ტყვიან, აი ძალიან ესე აქტიურად უმუშავებს მეორე ენერგეტიკული არხი, რომელიც არის პასუხისმგებელი სექსუალობაზე, სიყვარულზე და დაკმაყოფილებაზე, სექსუალური სიამოვნებით დაკმაყოფილებაზე. ამიტომ მე ვურჩევდი ამ ადამიანს, რომ აი ეს ენერგია, რასაც იგი მიმართავს აი ამ მეორე ენერგეტიკული არხისკენ, ხო, ქვეცნობიერად, აი ეს ენერგეტიკული არხი, რომ გადაანაწილოს სხვა ენერგეტიკულ არხებზე, დაც იმისათვის, რომ მან მიაღწიოს რაღაცას ცხოვრებაში, რომ თუნდაც ის კარიერაში უფრო იყოს წარმატებული. ის კარიერაში წარმატებული ვერ იქნება ის ადამიანი, ვინც დიდ ყურადღებას უთმობს თავის სექსუალურ დაკმაყოფილების სფეროს. ხო, ეს რომ გაითვალისწინოს არა მარტო იმ ადამიანმა, არამედ ყველა ადამიანმა, რომელიც დიდ ყურადღებას უთმობს აი ამ პირადი, რო იტყვან, გრძნობების დაკმაყოფილებას, ის მის ცხოვრებაში ყველა ვარიანტში დაზარალდება ფინანსური სფერო. ეს დაიმახსოვრეთ. მეორე ვარიანტი. ჩვენ ვეკითხებით ტაროს და გვეხმარება ოშოძენ ტარო. ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემაში. თუ რატომ იქცევა ასე, რა ახდენს მასზე ზემოქმედებას, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ახლა ვნახოთ. აბა როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, იშლება მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ეს ურთიერთობას? ეს არის მეორე ვარიანტი თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, სადაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა.
გაიმარჯვა. აქ ესეთი სიტუაცია, ჩემო კარგო, ურთიერთობა, ურთიერთობა, რომელიც თითქოს ძალიან ჰარმონიულად მიმდინარეობდა და რომ თქვენ გეგონათ, რომ თქვენ გეგონათ, რომ ყველაფერი ასე გაგრძელდებოდა ბოლომდე, სამწუხაროდ დასასრულის პირზეა მისული. აქაც არის რაღაცა გადამეტებული, გადამეტებული, ასე ვთქვათ, ამ გრძნობებში. აბა ვნახოთ ახლა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვნახოთ აბა როგორია. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. როგორია მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ადამიანი, რომელიც არის ძალიან მეგობრული, ძალიან ადამიანური ადამიანი, რო იტყვიან, აი პიროვნება, ძალიან კონტაქტური, ძალიან თბილი, ძალიან თბილი, მაგრამ მისთვის ეს ურთიერთობა არ არის ისე სერიოზულად, გესმით ამ ურთიერთობის მიმართ? არ არის სერიოზულად. ის არ ფიქრობს ამ ურთიერთობას, რომ სჭირდება რაღაცა დაოჯახება, ან უფრო მეტი, რომ იტყვიან, აი თქვენ რაც გინდათ, მაგალითად უფრო მეტი სიყვარული, რომ დაასრულოს აი ეს ურთიერთობა და გადავიდეს დაოჯახებაში. არა, ამაზე არ ფიქრობს ეს ადამიანი. ეს ფიქრობს დღევანდელ დღეზე. გესმით? დღევანდელ დღეზე ფიქრობს. აი ეს აქვს ნაკლი ამ პიროვნებას, თორე ისე არის ძალიან მეგობრული და ამ ურთიერთობას უყურებს, როგორც მორიგი რაღაცა ესეთი ურთიერთობა, საზეყვარული ურთიერთობა და ერთობა. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს და შემდეგ შევეკითხოთ, რატომ იქცევა ასე. Ну, в принципе, ამას უკვე გავეცით პასუხი, რატომაც იქცევა ასე, იმიტომ რომ ის არასერიოზულებს ამ ურთიერთობას. მისთვის ეს მორიგი გართობა, დროს ტარება. რატომ იქცევა ასე? რატომ იქცევა ასე? რატომ იქცევა ასე? ახაც გამოჩნდა უბრალო ადამიანი, უბრალო, ბუნებით უბრალო ადამიანია, რომელიც მიყვება უბრალოდ ცხოვრების დინებას. და მისთვის აი სულიერი ღირებულება, რა ვიცი, რა წარმოადგენს, აი მოდით აბა შევეკითხოთ, აი ამ პიროვნებისთვის სულიერი ღირებულება რა არის? აბა ნახოთ, რა არის ამ პიროვნებისთვის სულიერი ღირებულება? საინტერესოა უბრალოდ. უბრალოდ ჩანს აქ მეამბოხე ადამიანი, რომელიც თავისუფლებას აწვება და იცავს ძალიან თავისუფლებას და თავისი რაღაცა სფერო აქვს, თავის სამყარო. ნახოთ აბა. და ნახოთ, რა არის ამ ადამიანისთვის მნიშვნელოვანი? ამბიცია. ამბიცია ამ ადამიანისთვის მნიშვნელოვანი არის ამბიცია. და იცით რა არის? უნდა რომ რაღაცა მეტი, მეც მიაღწიოს, მეც და ამ მეტის ძიებაში და ამ მეტის ძებნაში კიდევ უფრო იკეტავს გზას. ამ პიროვნებამ არ იცის, მოკლედ, ის სიბრძინე აკლია, რაც არის საჭირო ადამიანისთვის, რომ იცხოვროს უბრალოდ უფრო ჭკვიანურად. არ არის ეს მარტო საკმარისი, რომ ერთი დღით იცხოვროს კაცმა და ერთი წუთიერი სიამოვნებით. ცხოვრება არის სიბრძნე, ჩემო კარგებო. ცხოვრება არის სიბრძნე და აი ეს პიროვნება მოკლებული ამ სიბრძნეს. მოდით აბა, რა უნდა ამ ურთიერთობიდან, აბა ამ ურთიერთობაში რას მოითხოვს ეს პიროვნება? მისი ინტერესი გავიგოთ აბა ამ ურთიერთობიდან, აბა რა ინტერესი აქვს ამ ურთიერთობაში? შევეკითხოთ. რა ინტერესი აქვს ამ ურთიერთობაში? შევეკითხოთ. რა ინტერესი? არც არაფერი. უბრალოდ აი ხო გეუნებით, აი უინტერესო და სხვადასხვაშორის სტაგნაციაც გამოჩნდა ამ პიროვნების ცხოვრებაში,
ეს რაღაცა პერიოდი აქვს ეხლა, რომ აი დაფრინავს რაღაცა ღრუბლებში და მას გონია, რომ არ შეეხება ცხოვრებისეული პრობლემები და ძალიან ცდება. ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტში. მოდი დაგვე შევეკითხები, რა პერსპექტივა აქვს. მოდი შევეკითხოთ თქვენს ურთიერთობას, ეს ალბათ გაინტერესებთ. ეს არის მეორე ვარიანტი. რა პერსპექტივა ექნება თქვენს ურთიერთობას? რაღაცა პერიოდი იქნებით ერთად, ბედნიერად, კარგად და აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. როგორ განვითარდება? კრახით. კრახით ჩემო კარგო. გიბნეული ვარდნა. Ну, в принципе, ეს მისთვის არც არაფერი არ არის, ეს არის მისთვის ერთგვარი მოგზაურობა ამ ცხოვრებაში, ამ წუთის სოფელში. მისთვის ეს არაფერი არ არის. დიდ გამოცდილებასაც არ ღებულობს ამ ურთიერთობიდან. უბრალოდ არ აინტერესებს. შემდეგ და მესამე ვარიანტი. ეხლა ჩვენ აქ გამოგვდის ისე, რომ ჩვენ საუბრობთ იმ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე ძირითადად. და არა თქვენზე. ანუ ვიგებთ ჩვენ უშოზენი ტაროდან, რას ფიქრობს, რატომ იქცევა ასე, მისი ინტერესი და ასე შემდეგ. და მესამე ვარიანტი დაგვრჩა, მესამე ვარიანტში. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას, ნახოთ აბა. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენი ურთიერთობა არის დასასრულის პირს, ძალიან დაძაბული, ძალიან აი როიტყვიან, სადაც არის გაწყდება ძაფი. რატომ იქცევა ასე? ნახოთ აბა. რატომ იქცევა ასე? რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს? ამ პიროვნებაზე რატო იქცევა ასე? გამოჩნდა სტაგნაციით შეპყრობილი ადამიანი, რომელსაც არაფრის კეთება არ უნდა და რომელსაც უნდა, რომ ყველაფერი ესევე მზამზარეული მოსდიოდეს. აგრეთვე მასში არის ძალიან ისე ჩახშობილი, ძალიან ისეთი აგრესიული ბუნება, რომელსაც დრო და დრო ამოშხავნებს ხოლმე. საერთოდ უფრო ილუზიაში ატარებს ეს ადამიანი ცხოვრებას. ილუზიაში. შემდეგ, აბა თქვენი ფიქრები მის მიმართ, თქვენი გრძნობები და თქვენი ფიქრები მის მიმართ, ნახოთ აბა. თქვენი ფიქრები მის მიმართ არის, რა თქმა უნდა, გრძნობები ამოვიდა და თქვენი ჩაკეტილობა ამოვიდა. ისეც მისგან გამომდინარე, იმიტომ რომ ქალს თუ რაღაცა პრობლემა აწუხებს ემოციური, ეს კაციდან გამომდინარეა. თუ კაც მამაკაცი არაბედნიერებს ქალ ბატონს, ხო, მაშინ ამ ქალს ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. ისე რომ მამაკაციდან უნდა მოდიოდეს ეს როიტყვიან, აი ეს მამოძრავებელი რაღაცა ენერგია, რაც ამოძრავებს ქალ ბატონს პოზიტიურად და ნეგატიურად. თუ მამაკაცი მოინდომებს, პოზიტიურად ამოძრავდება ეს ქალბატონი, თუ ნეგატიურად, თუ მოინდომებს ნეგატიურად. მოკლედ, ორივე ერთმანეთს, აი რო ვთქვა, სქესთა ბალანსი ხომ გაგიგიათ? ორივე ერთმანეთზე ძალიან მოქმედებენ. ამ შემთხვევაში ეს მამაკაცი თქვენზე ძალიან მოქმედებს. შეიძლება თქოს თქვენს ფსიქიკაზე ცოტა ძიმეთ მოქმედებს, თუმცა თქვენ გაქვთ თქვენი საქმე, თქვენი მისწრაფებები და ბედნიერებას ნახულობთ, რომ თქვენ აი ბუნებრივად გაგაჩნიათ თქვენ რაღაცა ისეთი სულიერი განვითარების გასავად. სულიერი განვითარების იმ დონეზე იმყოფებით,
რომ მაინც და მაინც არ ემორჩილებით მის ამ ზეგავლენას, ამ უარყოფით ამ ზეგავლენას. Მესამე თვალი განვითარებული გაქვთ, თქვენი ქვეცნობიერი განვითარებული გაქვთ და მოდით აბა ვნახოთ თქვენი ქვეცნობიერი რას კარნახობთ. Თქვენი ქვეცნობიერი რას კარნახობთ ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ. Ამ ურთიერთობაში თქვენი ქვეცნობიერი. Თქვენი ქვეცნობიერი კარნახობთ ჩემო კარკო, რომ აი ეს მეგო ეს ურთიერთობა გადაიყვანოთ რაღაც მეგობრულ ურთიერთობაში, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება ამ პიროვნებასთან კონტაქტი, თქვენი კონტაქტი. თქვენ მთლიანად ენდობით აი ამ ცხოვრებას, მთლიანად ენდობით, მინდობილი ხართ, რო იტყვიან მინდობილი და ვინაიდან და რადგანაც თქვენ ამ პიროვნების მიმართ გაქვთ გრძნობა, ხო? აი რო იტყვიან თქვენში იტრიალებთ აი ამ ფიქრებს და ამჯობინებთ, რომ თქვენში ჩაკლათ ეს გრძნობები, ეს ფიქრები და თქვენშივე მოახდინოთ აი გადამუშავება აი ამ აზრების, რაც გიჩნდებათ აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ну, პრინციპში თქვენ გინდათ ამ ურთიერთობის შენარჩუნება და ცდილობთ შენარჩუნებას თქვენებურად. Аба модит внахот ра ахтенс масе семокметებას. Ра ахтенс масе семокметებას, аба. Ратом, ратом იქცება ასე. Аба внахот ра ахтенс масе семокметებას. Ратом იქცება ასე внахот, аба. Ра ахтенс масе семокметებას. Ратом იქცება ასე. Ак ак ჩანს მისი მისი გრძნობების დასუსტება თქვენს მიმართ, აღარ არის ისე ლტოლვა და მოთბინება, რომელიც მას არ გააჩნია. და იცით რა არის მისი მხრიდან რაღაცა მთავრდება. შეიძლება ითქვას გრძნობები, ალბათ გრძნობები მისი მხრიდან მთავრდება აი ეს გრძნობები. მისი ინტერესი, მაშინ აბა ვნახოთ, ფიქრები გავიგეთ, აბა მისი ინტერესი ნახოთ, ახლა ამ ურთიერთობაში რა არის? მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში რა არის? მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში ინტიმური ურთიერთობა ქალთან, ქალთან ინტიმური ურთიერთობა. აი ეს არის მისი ინტერესი. და ამასთან დაკავშირებით რო იტყვიან, ну ის ივსებს იმ სიცარიელეს, რაც გააჩნია ცხოვრებაში. თუმცა ის გრძნობები აღარ აქვს მას, რაც ადრე ჰქონდა. თან იცით რა არის, მინდა გითხრათ თქვენ ესეთი რაღაცა. რამ გაუფუჭა მას ეს თქვენს მიმართ ესეთი ლტოლვა, იცით? თითქოს აქ გამოჩნდა თქვენი ფეხმძიმობა. მე არ ვიცი ახლა ეს ვარიანტი რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ რაც უფუჭებს მას განწყობას თქვენს მიმართ, ეს არის ფეხმძიმობა, თქვენი ფეხმძიმობა. მას არ უნდა თქვენთან როიტყვენ გასერიოზულება ამ ურთიერთობის. არ უნდა, ეს არის აშკარა. აი ესეთი იყო ეს ვარიანტი, მესამე ვარიანტი და ალბათ გაინტერესებთ პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობის, მაგასაც შევეკითხები ოშოძენ ტაროს ეხლავე და ასე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. რამდენად არის აი ამ ურთიერთობის პერსპექტივა, თუმცა აქ დასაწყისშივე ამოვიდა დასასრული ურთიერთობის, მაგრამ ვნახოთ კიდევ შევეკითხოთ, რამდენად როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. აბა ვნახოთ. აჰ. ძალიან არაპერსპექტიულია ამ ურთიერთობის
გაგრძელება ძალიან. აქ ჩანს უკვე მესამე პიროვნება ამ ურთიერთობაში, რომ თქვენ თქვენი მეტოქე, რომლის კენაც არის უფრო ეს მამაკაცი გადახრილი მთელი ყურადღები და მისი გრძნობებით. ხო, აი ესეთი იყო ეს მესამე ვარიანტი. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობას. ჩვენ გავშალეთ ოშო ცენტარო ასეთ საკითხებზე, ასეთ თემაზე. რატომ იქცევა ასე? რა ახდენს მასზე ზემოქმედებას? მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი ინტერესი ამ ურთიერთობაში და ასე და ასე შემდეგ. საუბარი ქონდა ძირითადად მასზე, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. რატომ იქცევა ასე? ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი გაშლა, ოშო ცენტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ტაროს გაშლი, ტაროს ასეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები და აგრეთვე აქვე შემოგთავაზებთ დაინტერესებულებს, ვისაც აინტერესებს ტაროს გაშლა პერსონალურად, სადაც თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ რამდენიმე შეკითხვაზე მიიღოთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე მიიღოთ ინფორმაცია. პერსონალურად მოხდება ტაროს გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში, ონლაინ რეჟიმში. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599577343. მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. აი ეს მინდოდა მეთქვა. ასე რომ მომავალ შეხვედრამდე შემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება ქვემოთ, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. ეს თქვენთვისაც კარგი იქნება, ტაროსთვისაც კარგი იქნება და ჩვენი ტაროს არხისთვისაც კარგი იქნება. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.